ასე პირობებში გვიხდება მუშაობა კლიენტები ბევრი ხოს აღიჩივით ამ ჩვენ ბეთს თუ მოგდებით ამ ამასაც გადავიდან ტიპოსები მაგრებებს აი ჩემი ძველი კლიენტი ჩემი ძველი მეგობარი ბატონი ბექარი ან ძველი ბატონი ხარ ხალხს მომის ემონები დიდი სიამოვნებით ვისი ემონებიან დიდი სიამოვნებით რა ახალი ისიც არაფერი ბატონო ლეონ ესეც სიახლეა ბატონო ბექარი ჩვენი საქმეები როგორ მიდის ბატონო ლეონ ძალიან კარგად ძალიან კარგად მიდგომა შენი რადაც კი აი მასნიათ კონტროლის პალატა გვესწრო მართლა მერე ბატონო ლეონ რა მერე ბატონო ბექარ გაშალის პალატები და მოაწყვეს მიტინგები ბატონო ლეონ შიშილი ბატონო არ გამოიცხადებია არა არა ბატონო ბექარ გაძლიერებულ კვებაზე არიან გადასული ბატონო ლეონ საიდუმლო არ არის რამდენი დაგიჭირდა ბატონო ბექარ სათლად ორი ელემენტი და ექვსი ატომია მეც მისდევა ხოლმე ბატონო ლეონ ძალიან სასიამოვნოა ისიც ბატონო ლეონ რა მიდოდა მეკითხა ისი უნდა ვიცდა. ბატონო ბექარი, გავიგე თქვენ რომ ბიზნესი დაგიწყიეთ. დიახ, ბიზნესი დავიწყე, გახსენის საშუალო ფირმა. რა საინტერესოა და აი რა ვისა გავშირეთ ერთმანეთთან? ვიცით, ვაკავშირებ უცხოლო და გასათხოვარ მოქალაქეებს ბატონო. სასტემა. როგორ ხდება ეს კავშირი? ვიცით რა არის ბატონო ლევან ხან როგორ და ხანაც როგორ ბატონო ლევან. აი ამ კავშირის ეს ბატონო ბექარამე არა ბატონო ლევან ისეთი არაფერი უბრალოდ რამდენი მოქალაქეც კავშირდება იმდენი მიდის პარლამენტში ბატონო ლევან მეტყვი ბატონო ბექა რატომ შედა პირდაპირ რეპორტაჟები რატომ ფილის ბატონობის უნარეს არის კი ამდენი ადგილი ბატონო ბექა ისეთ ეხლას კამებს ჩავდგა ბატონო ლევან რა არის ფილისი საკლუბო სისტემა ისაც იმუნიტარია. ლექსები და ცალ მოდარნა. და თავი არა, მარჯვენა ხელი დავანებე თქვენს ვარდა ვიკითხავდით რამეს ბატონო ლევან. კარგით, კარგით, მე წავიკითხავ ერთხელ. თქვენ აღაჭინებთ, აი მაგათ მშვენიერია ესეც ბატონო ლევან, ისე კარგი ჩემი ლექს გახდა, ფაქტოლოგია შეიმჩნევა. თქვენაც მიგვაქვს ფაქტოლოგი ბატონო ლევან. მე ძალიან ხარ ბატონო ლევან და მითხარით რამდენია ჩემზე. არა, როგორ გეკაზე ბატონო? არა, როგორ გეკაზე ბატონო ლევან? მაგაზე ძალიან ძალიან თუ დაბადიჯებული. არა, არა, როგორ გეკაზეა ბატონო ლევან? რამდენია მითხარით ну а там конечно старичлик с бадоном бекар вредали эти твоим эти хава эти хава эти мес ორი хава ორი лари ай потом я куда арми ара куда арми я не бадон ара потом я вот я вот стали стали говорить куда арми да я матко ори гони вот тех твой ты тоже матко ори бадон бадон твой ты тоже матко ори ინჩვენ ბატონო ლევან. შენ თვითონ გამათქვარი. აი მაგ სიტყვებისთვის ბატონო ლევან. ციხეში ამოგავყოთ. ციხეში ამოგავყოთ. დიახ. რაცდანი ბატონო ბექა დასალბობი ხოს ისადელის მარილიდან, მაგრამ შენ მოლეთ და ჩემს ერთ მაინც გამოვადგები. კარგი, ყვალები გიჩიკე. იქნებ ეს მოასწრებს ბატონო. ფიცტრალის. შევესწე, მაგრამ ეს შეკვირდები. კარგი, ეს გამოიარე ბატონო. კარგი. ესე ვჯახიროთ ჩვენს კლუბ ბასიაში მოგზავნით გელით ჩვენ საღამო დასასრულს მივახლოთ და აი მიუხედავ ბატონმა ეს მოეწოდა ჩვენ დამუშავება და თვითონ მოეშვა კიდეც მეხლა მივალ და მივეხმარები მას თქვენი გემგზავრობით დროებით